Samukhalakoro Registris Saagentos ar miugia dghemde arts erti tserilobiti ასე ვთქვათ, შუამდგომლობა რაღაც შეცდომის დაფიქსირებასთან დაკავშირებით. პირველ თებერვალს გადმოცემულ მონაცემთა ბაზაში არის დარჩენილი მხოლოდ 3.455.000 ადამიანი. ჩვენ ვაკეთებთ კორექტირებას ამ მისამართების იმ მოსახლეობის იმ კატეგორიისთვის, რომელიც ვთქვათ, არ ცხოვრობს თავის რეგისტრაციის ადგილზე. აი ეს არის, რასაც ვთქვათ, აკეთებს ცენტრალური საარჩევნო კომისია. Im informații საფუძველზე, რომელსაც ჩვენ ვიღებთ სხვადასხვა უწყებებიდან, სამოქალაქო რეესტრიდან, ტოლითა და განსახლების სამინისტროდან, საჯელახსურელების და პრობაციის სამინისტროდან და საერთო სასამართლოებიდან. აი ამის საფუძველზე დგება სიები.